კონსმენტ გადაცემას ტერაბაიტი ჩვენი დღევანდელი სტუმრები არიან ირაკლი ქოქრაშვილი, ნიკაროს დომაშვილი და ზვიად ბარათაშვილი, ადამიანები რომლებიც ამჟამად ამ წუთას მუშაობენ არაერთი თამაშის შექმნაზე, რომლებიც ატვირთულია რამდენიმე, ასევე დროთა განმავლობაში კიდევ აიტვირთება და შეგიძლიათ მე უკვე გადმოტვირთოთ და ტელეფონებში ითამაშოთ. ბოლო ორი თვენახევრის განმავლობაში ჩვენ საკმაოდ ინტენსიურად გამოუშვით ბაზარზე ახალი თამაშები, მაგალითისთვის 7 თამაში გამოუშვით iPhone-ისთვის და iPad-ისთვის, 6 თამაში გადავიტანეთ Windows Phone-ისთვის და აქედან 4 გამოუშვით Android-ს. ანუ ჩვენ როესე რომ გადათვალო, პრაქტიკულად 10 დღეში ერთხელ მაინც ან კვირაში ერთხელ ახალ თამაშს უშვებთ და რელიზიკოთ. ინკუბატორებს რა, საწარმო გაქვთ რა თამაშების. ფაქტიურად ყველაზე დიდ ინდუსტრიას მეჭიდებით ახლა და ყველაზე დიდ ბაზრებზე გაგვაქვს ქართული პროდუქტები. თან ეს არის ბაზარი, რომელიც არასდროს ისე არ დუმდება, არის მუდმივად განახლებადი და მუდმივად ზრდადი. მუდმივად ზრდადი. და ამ მუდმივად ზრდად ბაზარზე ჩვენ არ გვაქვს ჩვენი იდენტიფიცირების დაფიქსირების საშუალება. ანუ ქართული სტორები არ არსებობს. მესმის თქვენი და აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ ამას უბრალოდ უნდა აქტიური პოლიტიკური ნება და არა ისეთი ზედაპირული ნება, მიდით მიაწექით, მაგრამ ნუ საქმეზე რომ მიდგება და კიდევ ერთი საკითხი არის სხვათა შორის, ახლა ჩვენ მობილურ ტელეფონებზე ვისაუბრეთ და მე მინდა რომ აი თქვა ამას დავაანონსოთ, ასე თქვა რომ ჩვენ დავიწყებთ მუშაობას ახლა ერთ დიდ პროექტზე, რომელიც სადაც მე გამერეკა დავაქცე უკვე ინვესტიციო წინადადებად და დავიწყებთ აქტიურ ურთიერთობებს საქართველოში და არა მარტო საქართველოში დონორ კომპანიებთან, იმისათვის რომ შეიქმნას სრულფასოვანი ვიდეო თამაში დიდი სიუჟეტით და რომელიც იქნება ერთგვარი ექსპორტიორი ქართული ფოლკლორის, ქართული საქართველოსი კულტურის საერთაშორისო ბაზარზე და საერთაშორისო სამყაროში. დღეს საერთაშორისო სამყაროში ამოუწურავი ჩვენ გვაქვს აქ აი ლეგენდები, მითები, რეალობა, ზღაპარი, არ ვიცი პერსონაჟების სიუხვე. თან საინტერესო ის არის რომ საერთაშორისო ბაზარზე ამაზე მოთხოვნილება ამოწურულია. იქ შიმშილია. ტიპები რაღაც საოცრებებს იგონებენ ისეთებს რომ აი თითიდან გამოწეული რაღაცებს იგონებენ, იმიტომ რომ სიქცი აღარ დარჩეთ უკვე ამოწურეს ყველაფერი. ამოწურეს გნომები, ეს ელფები ამოვიდა უკვე ხელში, ხო? ანუ ვიცით უკვე ამ ეტაპზე ამ ინდუსტრიას თუ გინდათ რომ ამოიქოქოს, არ ჭირდება მილიონები და მილიარდები. ჩვენ გვჭირდება ესეთი ტიპის ხარდაჭერა, ჩამოწერა, შეფასება და თამაში, უბრალოდ ნახოთ ქართული პროდუქცია, დავაფასოთ. ეს არის ყველაზე დიდი ხარდაჭერა. ვისაც სმარტფონი გვაქვს, ხა იმდენი სმარტფონია, რომ უბრალოდ თითოჯერ რომ ქართული თამაში ჩამოტვირთოთ, ითამაშოთ ერთხელ, მეც ნუარი თამაში თუგნებოთ, უკვე რაღაცა წვლილი შეტანილია იმაში, რომ ინდუსტრია გაიზარდოს. სხვათა შორის ამ ბოლო რამოდენიმე 6 თვის ბოლო იმეში შეიქმნა ერთი 10-მდე კომპანია, რომლებიც დაიწყეს მუშაობა, ზოგმა უკვე გამოუშვეს პროდუქტი, ზოგი აპირებს გამოუშვეს. პლატფორმული მხარდაჭერები გექნებათ Sony-სგან, ანუ Sony-ს კონსოლებისთვის და Microsoft-ისგან. ახლა მოგვიყევი როგორ მოახერხე მათი საქართველოს შემოტანა, ვიცი რომ პირდაპირ ურთიერთობა ცოტა გაზნეულდა. ჯერ ამ მომენტში საქართველოს ჯერ არ შემოგვიტანია, მაგრამ თავარია რომ შეთანხმება მიღწეულია და ესეც ძალიან დიდი გამარჯვებაა იმ გაგებით, რომ ამას დაახლოებით 9 წელიწადი მოვანდომე პირადი კონტაქტების ჩარევით და ნაცნობობაც კი დაჭირდა, რომ ძალიან სკეპტიკურად გვიყურებდნენ, რა თქმა უნდა, როგორც კი ლაპარაკი დაიწყეთ. ანუ ფაქტიურად Sony-ს და Microsoft-ს უკვე დაფნახდნენ, რომ გამოგიზანონ დევკიტები. ეს არის სპეციალიზებული მოწყობილობა, რომლის საშუალებით და ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ თამაშები და გამოვშოთ ამ პლატფორმებზე. გამოცდილება გვაქვს, დევკიტები გვაქვს, ნიჭიერი ხალხი გვყავს. წინა Game Jam-მა გვაჩვენა, რომ 1200-ზე მეტი დამსწრე იყო და 100-ზე მეტი გუნდი იყო, იმდენი ხალხი, პოტენცია, ყველა კომპონენტი გვაქვს. თავრობის მხარდაჭერა გვაქვს, ორგანიზაციები CG Georgia-სთან გაერთიანებული არტისტები ჩვენ მხარეზე არიან, ასე ვთქვათ, ინოვაციების სააგენტო JITA ყველანაირად მხარს უჭერს. მოკლედ, ყველა კომპონენტი გვაქვს, რომ ეხა უნდა დავჭერდეთ და ვაკეთოთ. დიდი მადლობა ბატონებო, უღრმესი მადლობა. სამივეს წარმატებებს გისურვებთ. დროებით. პროგრესი, ევოლუცია, ახალი ტექნოლოგიები, რომლის გარეშე უკვე წარმოუდგენელია ჩვენი ყოველდღიურობა. რა სიახლეს გვთავაზობენ მსოფლიოში აღიარებული ციფრული ტექნიკის წარმოებელი ფირმები. ყველაზე უახლესი ინფორმაცია და ცნობილი ბრენდების უცნობი ისტორიები. შენი ყოველდღიური მეგზური უხილავ ციფრულ სამყაროში. გადაცემა ტერაბაიტი. ზაზა ჩითანავასთან ერთად. რადიო იმედზე.